ქალი მთვარეზე. ასე ქვია ამ ფილმს, რომელიც ჯერ კიდევ 1929 წელს გადაიღეს გერმანიაში. სიუჟეტი შემდეგნაირად ვითარდება. მეცნიერი მანფილდი შეიმუშავებს გეგმას, როგორ გაფრინდეს მთვარეზე, სადაც მისი ვარაუდით ოქრო საბადოებია. მისი მეგობარი ახალგაზრდა მეწარმე კი სახელად ჰელიუსი მანფილდთან და თავის ორ თანაშემწესთან ერთად, რომელთაგანაც ერთი მისი საყვარელი ქალია, ამ გეგმას ხორცს შეასხამს. მიუხედავად იმისა, რომ მოვლენები საკმაოდ დრამატულად ვითარდება, მთავარი მაინც ის არის, რომ ფილმის გმირები მთვარეზე გაფრინდებიან და ოქროსაც აღმოაჩენენ. სამეცნიერო ფანტასტიკის ჟანრში ეს ფილმი ერთ-ერთ სერიოზულ ეკრანიზაციად ითვლება, რომელიც საზოგადოების ფართო მასების წინაშე წარდგა. ფილმზე რეჟისორის მრჩევლის როლში თავად ჰერმან ობერტი მუშაობს. ადამიანი, რომელიც კოსმონავტიკისა და კოსმოსური რაკეტების ერთ-ერთ დამფუძნებელ მამად მიიჩნევა. სწორედ ამიტომ გასაკვირი არ არის, რომ ფილმში ნაჩვენები ტექნოლოგიების ნაწილი შემდგომში რეალობად იქცა. მაგალითად, რაკეტა, რომლის საშუალებითაც კოსმოსური ხომალდი ფრიდე მიფრინავს, მრავალსაფეხურიანია, რაც ნიშნავს იმას, რომ ფრენის დროს საწვავის გახარჯვის შემდგომ საფეხურები ნელ-ნელა სცილდება, რომ შემსუბუქდეს. ობერტის სამეცნიერო ნაშრომები და შემდგომში უკვე ფილმი გერმანელი ახალგაზრდა მეცნიერების შთაგონების წყარო ხდება. რაკეტებს ფაქტიურად გადაადგილების ყველა საშუალებაზე ცდიან. მალე გერმანიაში კოსმოსური მოგზაურობის სამოყვარულო საზოგადოება არსდება, სადაც ექსპერიმენტებს ატარებენ. შემდგომში ობერტიც უერთდება ამ საზოგადოებას, როგორც მენტორი. ამ ჯგუფში არის ახალგაზრდა ვერნერ ფონ ბრაუნიც. თუმცა გერმანია არ არის გამონაკლისი და ამ მიმართულებით გაცხოველებული კვლევა-ძიება სხვა ქვეყნებშიც მიმდინარეობს. ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში რუსეთში მოღვაწეობს თვითნასწავლი მეცნიერი კონსტანტინე ციოლკოვსკი, რომელიც პირველია მსოფლიოში, ვინც პირველ კოსმოსურ სიჩქარეს გამოთვლის და დაასკვნის, რომ ამგვარი სიჩქარის მიღწევა მრავალეტაპიანი რაკეტით არის შესაძლებელი, თხევადი საწვავის გამოყენებით. შემდგომში ციოლკოვსკის ფუნდამენტური მიგნებების გამოყენება უკვე პრაქტიკაში ხდება, რისთვისაც საბჭოთა კავშირი რაკეტების კვლევით ბიუროებს აარსებს. ერთ-ერთ მათგანში კი მუშაობას სერგეი კოროლიოვი იწყებს. გერმანელ ფონ ბრაუნსა და რუს კოროლიოვს ერთი მნიშვნელოვანი რამ აერთიანებთ. ოცნება ადამიანმა ფეხი მთვარეზე დადგას და ამის შემოქმედები თავად გახდნენ. ფონ ბრაუნი და კოროლიოვი მზად არიან იმუშაონ თუნდაც სამხედრო ინდუსტრიისათვის. შექმნან სამხედრო დანიშნულების რაკეტები, თუ ეს მათ საბოლოო მიზნის განხორციელებაში დაეხმარებათ. თუმცა ფონ ბრაუნისგან განსხვავებით კოროლიოვს რამდენიმე წლით სამეცნიერო მუშაობის შეწყვეტა უწევს. მას და მის კოლეგებს კვლევების განზრახ შეფერხებისთვის დაასმენენ, რომელიც შემდგომშიც უბრალდება აღმოჩნდება. კოროლიოვს 1928 წელს იჭერენ, ხოლო 1929 წელს გულაგში უშვებენ. ამასობაში ფონ ბრაუნს მნიშვნელოვანი მიღწევები აქვს. ის გერმანიის მუნიციპალიტეტ პენემუნდეში არსებულ სამხედრო პოლიგონზე საიდუმლო იარაღზე მუშაობს. 1944 წლის შემოდგომა. ჰიტლერი აანალიზებს, რომ ნაცისტური გერმანია მეორე მსოფლიო ომში მარცხდება და შურისძიების მიზნით ლონდონის მიმართულებით საიდუმლო იარაღს გაისვრის. იარაღი 4-ჯერ უფრო სწრაფია ვიდრე ბგერა და კოსმოსამდე აღწევს. ოკუპირებული ბელგიიდან ლონდონამდე მანძილის დაფარვა სულ რაღაც 6 წუთს ანდომებს. შედეგად 5 იღუპება, ხოლო 22 შავდება. იარაღის ზებგერითობის გამო გადარჩენილები იარაღის მოახლოების ხმას მხოლოდ და მხოლოდ აფეთქების შემდგომ იგებენ. ერთ რაკეტას სხვები მოსდევს. ჯამში გერმანია 44-45 წლებში 3172 რაკეტას უშვებს სხვადასხვა მიმართულებით, რასაც დაახლოებით 9000 ადამიანი ეწირება. მოკავშირეები ანალიზებენ, რომ ეს ის იარაღია, რომელიც აუცილებლად ხელში უნდა ჩაიგდონ. ამერიკა და საბჭოთა კავშირი ჩქარობენ, ნადავლი დასწრებაზეა. მთავარი დანიშნულება პენემუნდეა, სადაც იარაღთან ერთად მეცნიერებიც იმყოფებიან. აანალიზებს რა ფონ ბრაუნი, რომ გერმანია დამარცხების შემდგომ მას და მის კოლეგა მეცნიერებს გაანეიტრალებს, გადაწყვეტს, რომ გერმანელებს დაუსხლდეს და მტერს ჩაბარდეს. არჩევანს ამერიკის სასარგებლოდ აკეთებს. ფიქრობს, რომ თავის სამეცნიერო მიზნებს იქ უკეთ განახორციელებს. და რადგან პენემუნდეს საბჭოთა კავშირი უახლოვდება, ფონ ბრაუნი გეს სამხრეთისკენ იღებს. ავსტრიაში გადასულები 1945 წლის 2 მაისს ერთ-ერთ ამერიკულ ქვედანაყოფს მიაგნებენ.
ვერნერ ფონ ბრაუნის ძმა ამერიკელ სამხედროს უახლოვდება და დამტვრეული ინგლისურით მიმართავს. ჩემი სახელია მაგნუს ფონ ბრაუნი. ჩემმა ძმამ ფაუ 2 გამოიგონა. ჩვენ გვინდა რომ ჩაგბარდეთ. რამდენიმე დღეში გერმანია კაპიტულაციას აცხადებს. საბჭოთა კავშირი პენემუნდეში შედის, თუმცა რაკეტის ნაწილების გარდა ვერაფერს პოულობს. ფონ ბრაუნი და მისი გუნდი ასევე საინჟინრო ნახაზები ამერიკელების ხელშია. ამერიკელები პირველ ატომურ ბომბს აკდებენ იაპონიაში. საბჭოთა კავშირი ახალი, ძალიან საშიში რეალობის წინაშე დგება. მხოლოდ ამერიკელებს აქვთ ორივე: ატომური ბომბი და მისი ძალიან მძლავრი გადამტანის, ბალისტიკური რაკეტის ტექნოლოგია მის შემქმნელთან ერთად. ერთადერთი გამოსავალი არსებობს. გულაგიდან გაათავისუფლონ სერგეი კოროლოვი და მისი კოლეგები, რათა მათ შექმნან ფაუორის ანალოგი. საბჭოთა კავშირს უმართლებს. ის დაკარგულ დროს ინაზღაურებს, რადგან ამერიკაში გადაწყვეტენ, რომ ატომური ბომბის გადასატანად წყალქვეშა ნავები და თვითმფრინავები გამოიყენონ ბალისტიკური რაკეტის ნაცვლად. არ არსებობს საფრთხე, რომ რაკეტას საბჭოთა კავშირი შექმნის. შესაბამისად, არ არსებობს საჭიროება. ფონ ბრაუნი იმედგაცრუებულია. მას ახლა ერთადერთ გამოსავლად ამერიკელი ხალხის მხარდაჭერა ესახება. ამ მიზნის მსოფლიო ომის დროს უკვე კარგად ნაცად ხერხს მიმართავს და ვოლტ დისნეის დახმარებით პირდაპირ საზოგადოებასთან იწყებს თავისი იდეების წარდგენას. იქმნება ფილმების 3 ეპიზოდი, რომლებშიც ფონ ბრაუნიც იღებს მონაწილეობას. სანამ ფონ ბრაუნი თეორიულად უხსნის ამერიკელ ხალხს რაკეტის დიზაინს, კოროლოვი ფაუორის გაუმჯობესებულ ვერსიას რაკეტა 2-ს ქმნის. რაკეტას საბჭოთა კავშირი პირველად 1959 წლის 25 სექტემბერს უშვებს, საიდუმლოდ. კოროლოვი გამოცდას წარმატებით აბარებს. საბჭოთა კავშირი გადაწყვეტს, რომ ინჟინრის ვინაობა არ გამჟღავნდეს იმის შიშით, რომ ის შეიძლება ამერიკელებმა გაანეიტრალონ. ბირთვული შეიარაღების შეჯიბრი ორ სახელმწიფოს შორის შემდგომ წლებში კიდევ უფრო ცხელ ფაზაში შედის. 1952 წელს ამერიკა ატომურ ბომბზე ბევრად უფრო მძლავრ ბირთვულ იარაღს, წყალბადის ბომბს გამოცდის. ბომბის კოდური სახელია მაიკი. საპასუხოდ სულ რაღაც 1 წელიწადში წყალბადის იარაღს საბჭოთა კავშირი აფეთქებს. ამერიკელები მას ჯო-4-ში არქმევენ. წყალბადის იარაღის შექმნის კვალდაკვალ კოროლოვი ახალ დავალებას იღებს. მან უნდა იმუშაოს რაკეტაზე, რომელიც 5 ტონა წყალბადის ბომბს გადაიტანს და ამასთანავე 8000 კილომეტრს დაფარავს ამერიკის შეერთებული შტატების მიმართულებით. კოროლოვმა იცის, რომ ამ დავალების შესრულებით სანუკვარ ოცნებას, მთვარეზე გაფრენის შესაძლებლობას უახლოვდება. ამიტომაც ის თანხმდება. სწორედ მაშინ იქმნება რაკეტა 7, ეგრეთ წოდებული სემიორგა, პირველი ინტერკონტინენტური ბალისტიკური რაკეტა, რომელიც სოიუზის წინამორბედად ითვლება. იმისათვის, რომ სემიორგამ 5 ტონა ტვირთის კოსმოსამდე ატანა შეძლოს, რაკეტა მრავალძრავიანი უნდა იყოს. ხოლო იმისათვის, რომ მრავალმა ძრავამ რაკეტა არ დაამძიმოს, საფეხურებია საჭირო. პირველ საფეხურზე რაკეტის აჩქარებას 4 მამოძრავებელი განაპირობებს, რომელიც საწვავის გახარჯვის შემდგომ მთავარ რაკეტას სცილდება, რომ უფრო მაღალ სიჩქარეს მიაღწიოს. შემდეგ საფეხურზე კი მთავარი რაკეტისგან ბირთვული ქობინი ცალკევდება, რომელიც უკვე დედამიწისკენ მოემართება, საბოლოო მიზნის აღსასრულებლად. რაკეტის შექმნას და გამოცდას კოროლოვი და სარაკეტო ძრავების დიზაინერი ვალენტინ გულშკო რამდენიმე წელი უნდებიან. 5 წარუმატებელი ცდის შემდგომ 1957 წლის 21 აგვისტოს ბაიკონურის კოსმოდრომიდან სემიორგა კოსმოსში მიფრინავს. ეს დიდი გამარჯვებაა, თუმცა კოროლოვს მიზნამდე კიდევ რამოდენიმე ნაბიჯი აშორებს. ახლა მან უნდა შეძლოს და საბჭოთა ლიდერები დაარწმუნოს, რომ რაკეტის გამოყენება სხვა სამხედრო მიზნითაც არის შესაძლებელი. კერძოდ კი კოსმოსში ობიექტის გასაშვებად, რომელიც დედამიწის ორბიტაზე იმოძრავებს და მზვერავის ფუნქციას შეასრულებს. ხრუშჩოვი თანხმდება კოროლოვს. იდეის გასატესტად 1957 წელს კოსმოსში პირველი ხელოვნური სატელიტი სპუტნიკი იგზავნება. სპუტნიკი დედამიწის ორბიტაზე იწყებს მოძრაობას და იქიდან ხმოვან სიგნალებს უშვებს. ეს მოვლენა იმაზე მეტ მნიშვნელობას იძენს, ვიდრე უბრალოდ ტექნოლოგიური უპირატესობის დემონსტრირებაა. ამერიკაში დიდი აჟიოტაჟია. Scanning the horizon in Moscow while the world watches the flight of the satellite. They call it Sputnik. Russia hails its own achievement with loud praise. Defense Minister Marshal Zhukov declares Soviet science makes possible newest weapons for its armies, including the intercontinental ballistic missile. Gets the American people alarmed that a foreign country, especially an enemy country,
can do this. We fear this. Mr. President, are you saying you are not concerned about our nation's security? As far as the satellite itself is concerned, it does definitely prove the possession by the Russian scientists of a very powerful thrust in their rocketry. და კიდევ ერთხელ, ჩვენთან ერთად არის ჰოვარდ სმიტი, ვაშინგტონში მიმდინარე ამბებით. Так, აქ ძალიან სერიოზული შეშფოთება იმაზე თუ რა რეაქცია ექნება ამაზე მსოფლიოს. ამჟამად ცივ ომში ამერიკასა და საბჭოთა კავშირის შორის ძალთა ბალანსია. თუმცა ჯერ კიდევ არიან ქვეყნები აზიაში, ახლო აღმოსავლეთსა და აფრიკაში, რომლებსაც ჯერ არ გადაუწყვეტიათ ვის მხარეს დადგებიან. ისინი მაშინ მიიღებენ გადაწყვეტილებას, როცა ერთ-ერთი მათგანი მოიგებს. ამ ქვეყნების გადასაბირებლად რუსეთი უკვე ფლობს ერთ მნიშვნელოვან უპირატესობას. მათ სურვილი აქვთ, რომ პრიმიტიული აგრარული ეკონომიკიდან თანამედროვე ინდუსტრიულ სახელმწიფოდ გარდაიქმნან და შესაბამისად ისინი რუსეთით არიან აღფრთოვანებულები, რომელიც ერთდროს მათსავით ჩამორჩენილი იყო, მაგრამ შეძლო და თავი დააღწია ამ ჩამორჩენილობას. და ახლა, როდესაც რუსეთმა დასავლეთის ყველაზე განვითარებული სახელმწიფო დაამარცხა კოსმოსში, ისინი შესაძლოა უფრო აღფრთოვანდნენ რუსეთით. მოსალოდნელია, რომ კიდევ ერთი შედეგი დადგეს. კერძოდ, ბოლო თვეებში რუსეთი ემუქრებოდა ქვეყნებს, რომლებიც ამერიკას ბაზების განთავსების უფლებას აძლევდნენ. აქამდე ეს მუხარა სერიოზულად არ აღიქმებოდა, მაგრამ ახლა, როდესაც რუსეთმა ტექნოლოგიური უპირატესობა აჩვენა, შესაძლოა მუხარა უფრო ეფექტური გამოდგეს. 1959 წლის 15 სექტემბერს ნიკიტა ხრუშჩოვი ამერიკაში მიემგზავრება და იზენჰაუერს საჩუქრად სფეროს ფორმის ნიშანს გადასცემს, რომელზეც საბჭოთა კავშირის სიმბოლოა ამოტვიფრული. წინა დღეს სწორედ ამგვარი ნიშანი ჩამოაგდო მთვარეს საბჭოთა კავშირის კოსმოსურმა ხომალდმა ლუნაორმა, რომელიც პირველი მიუახლოვდა მთვარის ზედაპირს. იზენჰაუერი არც ისე აღფრთოვანებულია საჩუქრით, მაგრამ არ იმჩნევს. ცივომს ახალი განზომილება, კოსმოსური შეჯიბრი ემატება. თავდაპირველად საბჭოთა კავშირი პირველობას ართმობს. ხელოვნური სატელიტის შემდგომ პირველი ძაღლი კოსმოსში საბჭოთა კავშირელია. ასევეა პირველი ადამიანიც. საპასუხოდ 1961 წელს ამერიკის პრეზიდენტი ჯონ კენედი ამბიციურ გეგმას აანონსებს. We choose to go to the moon in this decade and do the other things, not because they are easy, but because they are hard. Because that goal will serve to organize and measure the best of our energies and skills. Because that challenge is one that we're willing to accept, one we are unwilling to postpone, and one we intend to win, and the others too. 60-იანი წლების ბოლოს პირველი ადამიანი მთვარეზე ამერიკამ უნდა გაუშვას. პროექტ აპოლოში კოლოსალური თანხა, 156 მილიარდი დოლარი იხარჯება. პიკურ პერიოდში პროექტი 400,000 ადამიანს ასაქმებს. ასევე ჩართულია 20,000 ინდუსტრიული ფირმა და უნივერსიტეტი. ფონ ბრაუნი ოცნების ასრულებას ნელ-ნელა უახლოვდება. კორილოვისგან განსხვავებით, რომელიც 1966 წელს მოულოდნელად გარდაიცვლება. საბჭოთა გმირის ვინაობა მხოლოდ მისი გარდაცვალების შემდეგ ხდება ცნობილი. წლის 19 ივლისს აპოლო 11-ის მისია მთვარისკენ იღებს გეზს. 5, 4, 3, 2, 1, 0, all engine running. ამ ღირსშესანიშნავ მოვლენას 600 მილიონი ადამიანი უყურებს ტელევიზიით მსოფლიოს გარშემო. მას შემდეგ ამერიკამ მთვარეზე ადამიანის დაჯდომის კიდევ 6 მისია განახორციელა, ბოლო 1972 წელს. და მაინც, რატომ გაფრინდა ადამიანი მთვარეზე? ერთია მეცნიერების დაუშრეტელი სურვილი აღმოაჩინოს და შეიცნოს ახალი,
მაგრამ მეორეა სახელმწიფოების მიერ გაღებული უზარმაზარი ინვესტიციები, რომლის გარეშეც მეცნიერები თავიანთ ცნობის მოყვარეობას ვერ დაიკმაყოფილებენ. What you just said is a complete delusion. It presumes that we went to the moon for science. It presumes that we went to the moon to explore it. But that's not why we went to the moon. Brother Neil, no, it is not. No, it is not. We went to the moon because we were at war. Sputnik was not just some orbiting spacecraft. It was a hollowed out intercontinental ballistic missile where they took out the warhead and put in a radio transmitter. The military knew this. That's what founded NASA. NASA's budget for science it averaged over all these years about 25%. The rest has been for geopolitical purposes. All right? So it's the I don't want to die driver in this world. That's why we spent all this money. And so the moment we learn Russia's not going to the moon and it's certainly not going to Mars, we canceled the program. It had nothing to do with public interest. 2017 წელს ტრამპმა დირექტივა გასცა, რომ ამერიკელი კოსმონავტები კვლავ უნდა დაუბრუნდნენ მთვარეს, ხოლო 2023 წელს მარსზე უნდა დადგან ფეხი. ამგვარ გეგმებს ამერიკის სხვა პრეზიდენტებიც აანონსებდნენ. ღრმა კოსმოსის კვლევებზე საუბრობდა როგორც უფროსი, ისე უმცროსი ბუში. ობამა მარსზე მოგზაურობის პირობას დებდა, თუმცა იყო და კვლავ არის პრობლემები დაფინანსებასთან და სხვა ბიუროკრატიულ საკითხებთან დაკავშირებით. 2020 წელს ტრამპს კიდევ ერთხელ მოუწია შეეხსენებინა კონგრესისათვის კოსმოსური პროგრამის დაფინანსების მნიშვნელობაზე. I am asking Congress to fully fund the Artemis program to ensure that the next man and the first woman on the moon will be American astronauts, using this as a launching pad to ensure that America is the first nation to plant its flag on Mars. მიმდინარე წლის აპრილში ჩინეთმა მარსზე პირველი ადამიანის გაშვება ასევე 2023 წლისათვის დააანონსა. დააჩქარებს ჩინეთის საპასუხოდ ამერიკა ტემპებს. უნდა ველოდოთ ახალ ცივომს, რომლის ერთ-ერთი განზომილება კვლავ კოსმოსი იქნება. დიდი ალბათობით კი და იმისათვის, რომ ამ ომშიც ამერიკა გამოვიდეს გამარჯვებული, მას უდაოდ ინდუსტრიული პოლიტიკა დასჭირდება. We need to rebuild the American economy, and we can only do that with a visionary strategy that galvanizes the imagination of Americans, like the Kennedy moonshot, the Reagan SDI. What we've had so far, look, let me put it very simply. The numbers show that the Trump policy towards China was a catastrophic failure. We're importing now more than 30% more from China than we did in January 2018 when Trump imposed tariffs. Tariffs are a really lousy way of dealing with this kind of problem. And as for technology suppression, China has built 70% of the world's 5G networks and is proceeding to build the applications on top of that, which constitute the fourth industrial revolution. We can do better than China. We're better equipped to innovate than China, but we're not, because we're crushed by a technocratic elite which has sucked the marrow out of the United States economy and generated enormous wealth doing things that for the most part harm us. The Pentagon, that's basically a giant, pork barrel for defense contractors who sell us the same 20-year-old garbage year in and year out and have no interest in innovating. The Chinese have stolen the American approach. They want to be Reagan in the Cold War against a sclerotic Soviet Union. Now, they're not as good as it as we are. And my argument is we have nothing to learn. We only need to remember. We need an industrial policy. It's going to take about $1 trillion and 10 years to rebuild our industrial base after 20 years of the American elite shifting everything to software and destroying our skill base, our industrial communities, our manufacturing companies, and so forth. $1 trillion, not a lot of money. We're going to need apprenticeship programs like the Northern Europeans to take kids who might be wasting their time, doing a gender studies major at colleges and teach them a trade where they'll probably make 3 times as much money. We need a Defense Education Act like Eisenhower introduced after Sputnik, which gives people scholarships for engineering and other things which
meet national defense requirements as opposed to critical studies theory. We know all these things because we've done every single one of them. We only have to dust off the old ideas and get the band back together. And what I put to you is that the conservative movement needs a positive program, a set of solutions to galvanize the American people, capture their imagination, as Kennedy did when he pointed to the moon, as Reagan did when he promised to defend the homeland against enemy ballistic missiles. We need a positive view, we need a can-do approach, and we need to found it on the proven track record of the United States of America in pioneering the future for the world. Thank you.